Ke erta da gamovizio chemozma. Vice chansi sadats ginda prezidenti gaqos prezidentan shevidet erta. Parlamentis tavzomaria parlamentis tavzomarestan shevidet. Premier ministria premier. Me am kveqanashi tsoro am kanonebi tsoro. Revolutsia mi ar matskobs. Me minda chemi shvilis qveli bolonde da isak. Samartlit metsaravas maqop. Magram შემოგაზა ეს გამოსავალი არის ეს ბოლომდე არის ინსტანციები სადაც არის გასარკვევი სადაც არის სადაც უნდა სამი აზრის დაძობა და ყველაფერი ისე გაიშიფროს როგორ შენ გულს და ჩემ გულს უნდა როგორ ჩვენ ვიტყვი ტყუილი არ არის ეს არის სიმართლე სიმართლე უნდა გაი ფუგი კითხვები დარჩება ამის შემდეგ მე შეგვერჩი ვიქნები მე შეგვერჩი ვარ ყოველთვის. იქაცა დიდი მოდიშით რა, მაგრამ პატივი ვცეთ მშულდარმამა, ძალიან გთხოვთ, პატივი ვცეთ. არ შეიძლება. მე არა და ხო? არ მაინდ მე ვამბობ ჩემ პოზიციას. რომელიც მინდა დავაფიქსირო და რომელიც მინდა გამოთქვა წელი გულით მე არ ვარ გამოფილი ბოლომდე გამოძიება ამიტომ თუ გითხრები რჩება უნდა გამოიძიოს იმ სახელმწიფო რომელ სახელმწიფოში და ცხოვრო ამიტომ მე ბოლომდე ვინდობდი გამოძიება შენიცი და ბოლომდე ველოდებოდი ყველა კითხვის პასუხის გაცემა შენ შემოძლო დღეს კითხვებზე პასუხი გასაცემი მე შენ გვერდში ვარ მაგრამ სადაც გინდა როგორც გინდა თანაგომისთვის ყველას მთელი საქართველოს ოჯახებს მივართავრო ჩემი ლევანი ასე ამბობდა მთელმა საქართველომ მინდა გამისნოსო და ზუსტად რომ გაიცნო მე მგონი მაგრამ ესეთ ავანტურებს მე ამერთხელ გამოვედი და შეიძლება მეტი აღარ დაგვიდა მაგრამ ის რაც დღეს მოხდა ჩემთვის არ არის ნისაღები გამოვიდა კაცი, რომელიც ჩემი შვილი ბუნებაში არიწო და ვინ იყო. გამოდის და ამბობს, რომ ნათლია ამის, როგორ რა არის? აბა რა არის? ყველაზე სიწმიდე რაცა ქართველ კაცს ნათლია მირონია. ეს არ უნდა იგადროს არც ერთმა ქართველმა.